خازه چونی تدم بکلا که ایتالیا دام به سو برای سعیم شد و بیس به سو دیدی مالو برام گام نخید رو دختر چونی استو دیستو ماریم رامت گم برای بعد غیس ما نتیم بیت ایتالیاشی چون رگورت سویتیت چینه تی شم دگ خواه لازر تولی بیتاره با سوره دیتالیاشی دا پیکسیر دا رامت گم برای بعد غیس می گم برای بیت ایکلو ویروسیس این پیتی ربولت را آدینو بام تو ایسوم زردیا მოგესალმებით სანდრო, მოგესალმებით თქვენს მაყურებელს. რა შეეხება იტალიას, იტალიაში მდგომარეობა პროცენტული მაჩვენებლით შედარებით დაბალია, ვიდრე წინაპირას იყო, თუმცა საერთო სურათს არ ცვლის ეს ფაქტი, იმიტომ რომ ინფიცირებაც მაღალია, სიკვდილიანობაც მაღალია, მაგრამ 4 მაისიდან ეტაპობრივად ქუჩაში შეინიშნება იტალიის გამოცოცხლება. خالقی داریم کوچه‌بشی، مگرم سایت صورتی کلام زیمیا و می‌آورم تا اینکیسیره اون طرف آدینه با عرض دیوری. توم تا وقتی دوست خالد آقام کرده تا بیم است، سینا پرستن شده داره بیت سیپی بیانو با تا اینکیسیره با تو کرد دنبالیا ویدری باید سینا برمش. راچه خبابا رگولاتی ابزار شش گذوه بیست. خیس نگم برای اوبیت راچه شش گذوه بیر چه با؟ آن توالیس رایم به شش گذوه بذه مخسنا تو میخسنا رایم شش گذوه بیدار رگولاتی بی. Regulace byrokrat se ty partnerství dávají armoxnila, chodit asociace by jako čeští siaruli, chodit ori sami adamiani sízi distanci revitra kmaunda, svadanerčení roky třeba magazíny by dají chcena, salony by dají chcena, rád se vyřekl, kdy mi to, a plány dělat zimní domáře vádě, to cíl dělá regulace by. Tuhle za rád se jít abze, rád se máčo nebedit, rád se by ani zgasnili, magram je sejít v tratářskis. Тоа е ромбел калакши цховрот. Песода, барам дени ари тоа не калаки се масштабит импицире були тугакт информација. Ме утврдо преди калабријаши информација се мисе се како раудено би барам дени ари импицире були ципе би одвирге твојто. Ама се маграм осем фаши ака цари страт. Мовде импицире па е се цари сите. Тоа за натаму цхаде були ес калаки. Մագրեմ սխար կալակտերպտան շետարեպիտ ուպրո դավալի ատմացել է բելիտա ուպրո ուտավիսուկ է բիդրի շետել է այխա եխոս ռոնշի, միլանշի դա ասիշին դեկ դա ասիշին դեկ դա ասիշին դեկ դուրջական սխարսի ս Ռաչ եղբա ռեգուլացիևս, ռոգոր իտուալիցին էպտա ռոգոր իծավ թայամց է սեպս, Ռաց իտալիսը մթավրոբաս աղոքս դա անոնսեպոլ է. Պիրվելի Ռաց մթավարի արիս, դա ուկը չվելատ վերցախոյալս, առաբատով իտալիելս, կարդվել միգրան արգիտատի է խալթատման էպի։ Սխադարարջենի դիստանցիրեպա կլավինդ ուրատ գրձելդեպա, արշիտելեպա չուպացիարուլի, արշելեպա մաղազիաշի չուպուրացիարուլի, իկաց դիստանցիրեպա դացուրի։ Սրաց բանդուլի է սխալատերի ակ մացխորավելի կարտվելումիս ուսի միտավրով ճայատի եմիգրանցիաշի կոպրած ալիան ուրդուլի է դմերեկին է շեզգուդովիտ, կետե ուպրով թումձրվ է սպալապերը։ Բեսո, մոգղսանը բատ ուկեն եմիգրացիաշի ծխովրովտ դա ուկ է թիտքմիս, թու է զմետի առած Սամուշավ ու ադգիլեբի թիտքմիս խոյլա կարտվելմա դա առակարտվելմա եմիգրանտմա դակարգա։ Հոգորիատ ուկեն ծխովրովիս խովոլ դղիուրովա Սիվար թենիտխը ծխոյող ալու դղիվոլի ռուտինա, մոմենածրը կորոր ամդերացիվոր, աչ եխ եվ ամ ռուտինս ձան սուտի ռուտինա, մինդե միտխըտ ձան բերի շեզղուտեմի գոմսա, իսրոմ սայոլ ճոգ եղմար է, բա մոգեղսնել սակվաբիս սաշվալեպիտ դախվարեպա կագությեսկի համոդենի մեջեր, դա ալբաց սխոյպսաց էիս է թոր է, ռոգիտ հարոյ է սու մած զեղարդ դամոգիտ է բուլի դչյան սայլ չոգ եղմարեպա խոյլա է տապձիտկու Հաչ եղաբատք են Սամուշավ ու ադգիլեպս, թուգապտ ինպորմացի ադգիլովրիվի խելիսուպլեպիս գան ռոդիս դա ու բրունդեպիտ չէ ուլ ծխորեպիս ռիտմստա ռոդիս կախոլ Սամսախուշի։ Հոգոր սակավորի մեդիա գանց նոպս ամթեմաստան դակավ շիրեպիտ, թվիս բոլոս, մայիսիս թվիս բոլոս
შედარებით პროცენტულობით საუბრობ კიდევ პროცენტულობით უფრო მეტი შეზღუდვები მოიხსნება, სამუშაოები იქნება აუცილებლად და უფრო მეტიც, როგორც გავიგეთ, ვინც აქ ქართველები იმყოფებიან სამუშაოდ ჩამოსულები და დარჩნენ სამუშაოს გარეშე, გაიცემა საბუთები სამუშაოსთან დაკავშირებით. ეს რამდენად მართალია, ვერ დაგიდასტურებთ ამ ფაქტს მართლა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მედია საშუალებებში იდება ეს ინფორმაცია, რომ რაღაც საბუთი გამოვა ქართველ ემიგრანტებზე, რომელსაც საშუალება ექნება იმუშაონ თუნდაც ოჯახებში, ბარებში და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თქვენ ქართველ ემიგრანტებს თუ გაქვთ ერთმანეთთან მოკითხვის საშუალება, თუ ხვდებით ერთმანეთს და ხო არა გაქვთ ინფორმაცია იტალიაში ქართველი ემიგრანტის ინფიცირების შესახებ? ქართველი ემიგრანტის ინფიცირების შესახებ იტალიაში ჯერ ფაქტი არ დაფიქსირებულა, ესეთი არც საერთაშორისო მედიას უთქვას მსგავსი რამე და არც ჩვენ ახლო მახლო არ გამიდია ჯერ მსგავსი არაფერი. შეხედვის უფლება არ გვაქვს, ვერ ხვდებით ერთმანეთს. აქ არის ერთ-ერთი პარკი, სადაც ქართველები ერთმანეთს ხვდებიან, მაგრამ შექმნილი ვითარების გამო მოიხსენებათ, ის პარკიც დახურულია, არ არის გახსნილი და შესაბამისად ურთიერთობა, კომუნიკაცია მხოლოდ ტელეფონისა და ინტერნეტის მეშვეობით გვაქვს ერთმანეთს. ბესო, მოიხსენებათ, იტალიაში ყველაზე მეტი დიდი რაოდენობით არის ინფიცირებულთა რაოდენობის მატებასთან არის ყველაზე დიდი სტატისტიკა დაფიქსირებული. ხო არ გიფიქრიათ საქართველოში დაბრუნებაზე და ამისთვის ხო არ მიგიმართავთ საქართველოს საელჩოსთვის? და რა პასუხი მიიღეთ მათგან, თუ გსურთ რა თქმა უნდა დაბრუნება საქართველოში? მოკლედ, საქართველოში დაბრუნება ამ ეტაპზე რომც მინდოდეს მგონ ჯერჯერობით ვერ ხერხდება, გამომდინარე იქიდან, რომ უკვე ჩაწერილია ძალიან ბევრი ადამიანი და როგორც ვიცი, დისტანცირება ხდება თვითონ თვითფრენავშიც და მხოლოდ 50 კაცის საშუალებით გადის თვითფრენავი ფრენას და აქედან გამომდინარე მგონი შეზღუდვები იქიდან გამომდინარე, რომ კიდე წასვლა და ვერ მიდიხარ ჯერჯერობით, ეს არ არის, თუმცა თანხებთან არის დაკავშირებული ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, საკუთარი თანხებით კიცევს ფენა საქართველოში, მაგრამ შეზღუდვები არსებობს, გამომდინარე იქიდან, რომ ბევრი ადამიანი ერთად ვერ მიყავთ, ხდება იქაც დისტანცირება და ხდება ეტატობრივი გაყვანა ქართველების, რა თქმა უნდა, სურვილი, ვისაც აქვს წასვლა დატოვოს იტალია. და ძალიან ბევრმა ქართულმა დატოვა საქართველოს მინდა გითხრათ, იმიტომ რომ აქ ძალიან ცუდი მდგომარეობა კორონავირუსთან დაკავშირებით. ბესო, ჩვენ როგორც ვნახეთ, როდესაც დაწყებული იყო პიკის დასაწყისში, იტალიელები ძალიან კარგი განწყობით ხდებოდნენ და თვით გამხნევების ერთგვარი რაღაცნაირი წესჩვეულებაც კი შემოიღეს. ამ მხრივ დღეის მდგომარეობით რა ხდება იტალიაში? გრძელდება თუ არა იგივე გამამხნევებელი ვიდეოების შეძახილები სიმღერები თუ სხვადასხვა პერფორმანსებს თავაზობდნენ ისინი ერთმანეთს? რა ხდება დღეს იტალიაში? მოკლედ, ეს აივნების თემა ძალიან პოპულარული გახდა ზოგადად არამარტო იტალიაში, სულ მსოფლიოში. ხო, გრძელდება ერთმანეთის გამხნევა, კი არის პერფორმანსები ეგეთი მსგავსი, მაგრამ რო გითხრათ, რომ ეხა ის მუხტი, რომელიც თავიდან იყო, დავარდნილია, იმიტომ რომ მგონი უკვე დაიღალა ხალხი ამ ყველაფრით და ცდილობენ, რომ ამით იცხოვროს. მგონი ეგუებიან იმ ფაქტს, რომ კორონავირუსი ჯერჯერობით არ დაგვანებებს თავს და მათთან ერთად ცხოვრება მოგვიწევს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში არ ლებდებიან და აგრძელებენ ცხოვრებას, ბრძოლობენ როგორც ყველა ჩემთან. კარგი, ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში ჯანმრთელობას გისურვებ, დიდი მადლობა რომ გამონახეთ დრო და იყავით ჩვენი სტუდიის სტუმარი, ჩვენ დაგემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე კეთილი სურვილებით ნახვამდის.